Magisalma bicișul dat 19 isatii drisem tavari teme bitu curept diese drisem tavar sa informatio gamoșo vasirma buzieșul tanertat. Corismeris culturisă de turismis sa agento moric scandal și ehova bitcoin abis sa kmis șem de gamgerat sa hamci pol sa ptrobis sam sa huri buget i dan tanhebis gaplangis sa kmesidievs. Arsebuli informatit nahevari milioni lari azart uli tamashebis angari șebzeirit heboda. Ametabze sa kmestan șesad luk avșirșim copi pirebis gamogit homim dinareops. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამ დრომდე გრძელდება გორის კულტურისა და ტურიზმის აიპის მაღალ ჩინოსნების გამოკითხვა. Საუბარია 9 მილიონ ლარზე, რომელიც აუდიტის სამსახურის ინფორმაციით გორის კულტურისა და ტურიზმის სააგენტოდან გაქრა. Არსებული ინფორმაციით სააგენტოს ბუღალტერი აზარტული თამაშების ანგარიშებზე თანხებს 2 წლის განმავლობაში რიცხავდა. Არაფერი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით მე არ გამოჩნია. Da, albat, samotă dam să vii organele, tu martla, te buda, ce trebuie, te gamo, icule, vende, dam nașa vii, da, ijib. Da, primul rând, gavi, ghet, ves, ves, agit, am să agit, da, cu ce rebit. Spara, vitar, informație, mi-ar amac, ați vers mecne buda, imitor, nu ar vice, pa, ramokta, rogura, iar bat, am coda persca, adgenin. Is organul, vii, ce-ți evaleba, am să agit, hebit, gamo, cu აღნიშნულ ფაქტს გამოეხმაურნენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებიც. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის ანა ბალიაშვილის თქმით, ადგილობრივი ხელისუფლების მიერ ბიუჯეტიდან თანხების გაფლანგვა ის უკვე მეორე შემთხვევა დაფიქსირდა და იგი შესაბამის სამსახურებს საქმის ადეკვატური გამოძიებისკენ მოუწოდებს. Goris municipalitetis adgilobrivma khelisuflebam bolo 1 tsilis ganmalobashi uqo meoret da amakhsovra sazogadoebas tavi byudzhetis khurdobit es ari samartsxvino fakti chveni azret dauqovnebli unda iknes im pirta vsia dadgenili vins usholod monatsileobda amashi da autsilebot unda dadges mati pasukhisgveblobis sakitxi pirvel jerze bitcoinebis skandalisas mkholot samsakhuridan gashvebit shemoifargolnen khelmtsxvaneli pirebis tumtsa 9 milionamde თანხის მოპარვა ბიუჯეტის ფულის ეს ის საკითხია რომელზეც ჩვენი აზრით აუცილებლად უნდა აგონ პასუხი დამნაშავეებმა. Goris კულტურისა და ტურიზმის სააგენტოს საქმიანობასთან დაკავშირებით დაწყებულ გამოძიებას ეხმაურებიან მესამე სექტორში. ლექსო მერებაშვილის თქმით, ფაქტის დადასტურების შემთხვევაში სახეზეა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაული და საქმეში იკვეთება რამდენიმე ადამიანის პასუხისმგებლობის საკითხი. Semul a șem troș, sahezeg, sahartul sisli, samarul scodex, catvalis, nebulidana șauli, mituseban, caplangua, rugurt, uicitam, sahartul po sahartul, sam sahur, dat scabulia, smoculevam, sahit, tanda ca și rebit, uciun fi croptromac, armdai, ospo, gamuricul, sua, adamia, nemții, unen, careul, iar niciunul, pactanda ca și rebit, n-am denetat. Ce uzlebeli ar fi ertma Adamian ma, nahevar milionam de lari oritles ganmaloba și mii tuisos, am și tu așa se tuie, nici nu lovani ar fi să mai episcopili, ca n-am șomle biscan scade, pe birom le vița ambo berom, mati zule vitați ei nebdine, nu hel pasoș pe bule biscan scade, pe psa ca da stule psi mi-o trom sau ara udot, piu geci ar se bul tanhe biscan aclesis gamo. Am Adamian, tu e garaz le unele cel pasiv, da, ai zule bine, nu-mi gasul le unele, uhel pasiv, șoie bule baște, am șem trhua și upe, i cu eteba tuto naip, am mai pis copili chem zvonele bis pasiv, cu zgeblu bis sakit hits, și s-a vam misat, s-a chem ți pousa trhua bis am sahur, dat cum am dat interes de smat, s-a chmiano bitas, da, cam o iculius, monac ile obne tuara, am schemaș. შეგახსენებთ, რომ გორის კულტურის ცენტრი საზოგადოების საყოველთაო ინტერესის საგანი მიმდინარე წელს უკვე მეორედ გახდა. თავდაპირველად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლები ბიტკოინების საქმესთან დაკავშირებით შევიდნენ. Coreli judoistebis morigi წარმატება თბილისში გამართული საქართველოს ჩემპიონატი judoში რომელიც 2007-2008 წელს დაბადებულ სპორტსმენებს შორის გაიმართა გურამ პაპიტაშვილის სახელობის ჭიდაობის კომპლექსური სპორტული სკოლის გუნდმა 2 ოქროს, 2 ვერცხლისა და 1 ბრინჯაოს მედლით დაასრულა. ჩემპიონატის გამარჯვებულები მურად ერისთავი და ნოდარ კობალაძე გახდნენ მეორე ადგილი და ვერცხლის მედლები ერგოთ დავით სადაღაშვილსა და ლუკა დათაშვილს. Რაც შეეხება ბრინჯაოს მედალს, Iragli Marcozașvili Sangarișsia. Mi-a zăcat pe loșeci, am avut o atilă, am avut o atilă, am avut o
ჰქონდათ მონაწილეობა ჩვენი სკოლიდან. გარკვეულწილად ძალიან კმაყოფილები ვართ, 4 ფინალი ვიჭიდავეთ, 2 ჩემპიონი გაგვიხდა, კობალაძე და ერისთავი. 2 ფინალი სამწუხაროდ წავაგეთ, ნათაშვილი, სადაღაშვილი. მესამე საპრიზო ადგილის დავიკავეთ მარკოზაშვილმა. Nu, ემზადებოდით, სერიოზულად ემზადებოდით და კმაყოფილებიც ვართ. Საქართველოს მასშტაბით ყველა გუნდი იღებდა მონაწილეობას. Ძალიან რთული შეჯიბრი იყო, მაგრამ გავართვით თავი, კმაყოფილები ვართ. Და ეს ხდება ნაკრები ამ ჩამოყალიბდა შორის, სამომავლოდ არის ის პერსპექტივა, რომ დიდ შეჯიბრებებისთვის უკვე ამზადებენ ამ ბავშვებს და ტურნირებიც აქვთ, გასვლითი ტურნირები ექნებათ. 23 აპრილს გორში ტრადიციული საღვთგომო ბაზრობა მოეწყობა. Შემოსული თანხაკი უკრაინიდან ლტოლვილი მოსახლეობის დასახმარებლად გადაირიცხება. გამოიფენა გაყიდვაზე წარმოდგენილი იქნება საღვთგომო ტკბილეული და ნივთები, რომლებიც სიმბოლურ ფასად გაიყიდება. გოგებაშვილის სკვერის ცენტრში დაიდგმება შესაწირი ყუთიც. ღონისძიებაში მონაწილეობა და საკუთარი ნაწარმის გაყიდვა ყველა მსურველისთვის ნება დართული იქნება. საღვთგომო ბაზრობა გორისა და ატენის მიტროპოლიტის მეუფე ანდრიას ლოცვა კურთხევით საქართველოს წითელი ჯვრის ორგანიზაციისა და გორის ტურიზმის განყოფილების ხელშეწყობით ტარდება. საღდგომო დიდ შაბათს 12 საათზე გამართება საქველმოქმედო საღდგომო გამოფენა გაყიდვა. Შეუძლია მონაწილეობა მიიღოს აბსოლუტურად ყველა ადამიანს, ყოველგვარი გადასახადის გარეშე მოვიდნენ, გამოფინონ, გაყიდონ, სარგებელი მიიღონ თვითონ და სურვილისამებრ დაეხმარონ გორში მცხოვრებ უკრაინელ მოქალაქეებს. Ratanha ჩემო აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე გადაეცემა მათ და ვისაც კიდე საღდგომოთ უნდა კარგი გემრიელი პასკა და საღდგომოთ კბილეულობა აქ ამ ადგილზე იაკობ გოგებაშვილის სახელობის სკვერში შეძლებს იყიდოს ძალიან გემრიელი საღდგომო ნობათი. Გორის ხელოვნების სახლში უკრაინის მხარდასაჭერი ფოტოკვირეული, უკრაინის ფოტო დღეები მიმდინარეობს. ღონისძიებაზე წარმოდგენილია 2 პროექტი. თანამედროვე უკრაინული ფოტოგრაფია, ტკბილი უკრაინა და უკრაინელი ქალი ფოტოგრაფების ფოტოსერიები. ფოტოკვირეული 10 აპრილს გაიხსნა და მსურველებს აღნიშნული ფოტომასალების ნახვა 1 კვირის განმავლობაში 13 საათიდან 19 საათამდე შეეძლებათ. ხელოვნების სახლში ოდესის ფოტოდღეების ინიციატივით გამართება 1 კვირის განმავლობაში ფოტოკვირეული. ნაჩვენები იქნება 38 ფოტოგრაფის თანამედროვე ფოტოგრაფიის ნამუშევრები. ნამუშევრები შეიცავს სხვადასხვა ხასიათს. Საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე აცხადებს, რომ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები უკრაინაში ჩასასვლელად მზად არიან. მისივე თქმით, რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტს, აღნიშნული დამატებითი პოლიტიკური დატვირთვის მატარებელია და მისი ვიზიტი დამოკიდებული იქნება იმ პასუხებზე, რომელიც უკრაინამ უნდა გასცეს საქართველოს მიმართ გამოთქმულ ბრალდებებს. Არავის აქვს უკრაინაში ჩასვლის პრობლემა. Პირდაპირ ვთქვათ. Და საპარლამენტო უმრავლესობაში, როდესაც ესა კითხი გავიარეთ, მიმსჯელეთ, საპარლამენტო უმრავლესობა მზადაა დღესვე, ხვალვე, როცა საჭირო იქნება და როცა პროტოკოლურად შეთანხმდება ესა კითხი და ფიზიკურად დაალაგდება წასვლის თემა, შეგვიძლია რამდენიმე ადამიანი საპარლამენტო შემადგენლობიდან, უმრავლესობის შემადგენლობიდან წავიდეს უკრაინაში და გამოთქვას დამატებით კიდევ ერთხელ სამძიმარ. საქართველოს ყველა პოლიტიკურ ასპარეზზე, საერთაშორისო პლატფორმაზე უპრეცედენტო შეძლების მაქსიმუმის ზღვარზე ხარდაჭერას უწევს უკრაინას და ამ ყველაფრის ფონზე, რატომ მოხდა და განხორციელდა ის დემარში, რაც განხორციელდა, ამ ყველაფერზე მოკლედ ჩვენ პასუხი ჯერჯერობით არ მიგვიღია და ამაზე იქნება დამოკიდებული საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი. პრემიერ-მინისტრმა საწვავის იმპორტიორებს ფასების კორექტირებისკენ მოუწოდა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, მსოფლიო ბაზარზე $95-ზეა ჩამოსული ნავთობის ღირებულება, ლარიც გამყარებულია შესაბამისად, მას აქვს მოლოდინი, რომ ფასების ცვლილება უახლოეს პერიოდში მოხდება. მთავრობის მეთაურმა ასევე აღნიშნა, რომ ყველას უნდა მიეცეს საშუალება შემოიტანოს ნავთობი და საწვავი, რათა ჩვენს მოქალაქეებს მეტი არჩევანის საშუალება ჰქონდეთ. საწვავის ფასები მოგესალმებათ, რომ მას შემდეგ, რაც ომი დაიწყო უკრაინაში, თავიდან იყო შოკური მდგომარეობა საერთაშორისო ბაზარზე, მათ შორის ნავთობის ბაზარზე. ვინაიდან ჩვენ საქართველო ვართ იმპორტირებული ქვეყნა, იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა, ჩვენ პრაქტიკულად შემოგვაქვს ყველაფერი გარედან, უცხოეთიდან,
ჩვენ არ ვართ მწარმოებელი ნავთობპროდუქტების, ამიტომ ბუნებრივია ჩვენთანაც ფასები მოიმატა. Ის როგორც მთელს მსოფლიოში, ვახსოვთ ასევე რომ ომის დაწყების დღიდან ძალიან მალევე ერთურ კვირაში ლარის გაუპასურდა და ამ ყველაფერმა რა თქმა უნდა გავლენა იქონია ფასებზე. Tumse ახლა თქვენ ნახეთ რომ მას შემდეგ რა ჩვენ კოორდინებულად მოახდინეთ ინტერვენციები საავტო ბაზარზე და ნახეთ რომ დასტაბილურდა სიტუაცია მკვეთრად 3-დან 05-ზე თითქმის 3-ზე ჩამოსული ლარი დოლართან მიმართებაში ვითარება არის დასტაბილურებული, დაუჭირეთ სიტუაცია, კონტროლდება მაქსიმალურად. Როგორც ბოლო ინფორმაცია, რაც მე დღეს დილითაც გადავამოწმეთ, საწოვის ფასები შედარებით არის ჩამოსული მსოფლიო ბაზარზე, ნავთობის ფასები არის შემცირებული და ლარიც მოგეხსენებათ რომ არის ქვევით ჩამოსული, მოგეთ გამყარებულია და ამიტომ მე მაქვს მოლოდინი ზურფასო მეგობრებო და ზურფასო საწოვის იმპორტიორებო, რომ გაითვალისწინებთ ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას და რაჩელ მალე მოახდენთ კორექტირებას ფასების. დაიწყეს სხვა ჯგუფებმაც შედარებით იაფიენი საწოვის შემოტანაც, ჩვენ აქაც უნდა გავხსნათ პროცესი, როგორც მე დიგამდებ შემთხვევაში გავაკეთეთ. წინახელისუფლების დროს, სახელმწიფო საერთო დაუსახელებლობის დროს პრაქტიკულად რამდენიმე ჯგუფი არსებობდა ბაზარზე. ერთი ჯგუფის ხელში იყო მონოპოლიზებული, ეს იყო ყოფილი თავის მინისტრი კეზერაშვილის და სააკაშვილის ხელში. მას შემდეგ რაც ქართულს ნიმ მოვიდა ხელისუფლებაში, პრაქტიკულად შეიცვალა სიტუაცია რადიკალურად, შეიძლება ასე ითქვას. დღეს რამდენიმე აქტიული შემოტანი გაჩნდა ბაზარზე. უნდა ჩვენ ყურადღებით დავაკვირდებით ყველა კეთილ სინდისიერი იმპორტიორის ცევას, მათქმედებას და მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ჩვენ გვაქვს მოლოდინი რომ ძალიან მალე შემცირდება საწოვზე ფასებიც. საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად კითხვარი ჩაიბარა. ეს დოკუმენტი ევროკავშირის კომისარმა სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ოლივერ ვარჰეიმ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ილია დარჩიაშვილს გადასცა. ეს პროცედურა ლუქსემბურგში გაიმართა. Ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს საქართველოს ევროინტეგრაციის მთელი პროცესის განმავლობაში ჰქონდა ნამდვილად გამორჩეული დღეები, როდესაც საქართველო ხელშესახებად მიიწევდა ევროინტეგრაციის გზაზე და დღევანდელი დღეს ერთ-ერთი გამორჩეული დღე არის, რადგან როგორც იცით, საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ მოხდა ევროკავშირისათვის მიმართვა საქართველოს გაწევრიანების შესახებ და სწორედ ამ მიმართვის გამოძახილია დღევანდელი დღე, როდესაც საქართველო მიიღო კონკრეტული კითხვარი, რომელიც იქნება ახალი იმპულსი ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე და ეხლა ყველაზე მთავარი არის რომ ყველა კონცენტრირდეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესზე, იმისთვის რომ დროულად მოხდეს შევსება კითხვარის, გადმოგზავნა ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის, რათა საქართველომ აქტიურად გააგრძელოს ამ ძალიან მნიშვნელოვან ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს პროცესში მონაწილეობა. ინკლუზიურობა ამ პროცესში არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ამიტომ ყველა სახელმწიფო უწყება პირველ რიგში იქნება მობილიზებული ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში მონაწილეობისთვის. რაც შეეხება ვადებს, აქ შემიძლია გითხრათ, რომ ვადების ნაწილში საქართველო პრინციპში იმის მიხედვით, როგორც მოხდება ამ პროცესის, ასე ვთქვათ, წინწაწევა, ამაზე იქნება კონცენტრირებული. ჩვენ ვეცდებით, რომ ყველა შესაძლებლობა გამოვიყენოთ იმისთვის და მაქსიმალური კონცენტრაცია მოვახდინოთ ყველა სახელმწიფო უწყებამ, რომ ეს კონკრეტული კითხვარი რაც შეიძლება მალე საქართველოს წარმოადგინოს ევროკავშირში. დღეიდან მედიკამენტების რეცეპტების გამოწერის ახალი წესი მოქმედებს. საკითხზე მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, მისი თქმით გადაწყვეტილება მოქალაქების ინტერესებზეა გათვლილი და ის შესაძლებლობას მისცემს ფარმაცევტული ბაზრის უფრო გამჭვირვალედ მუშაობას. მისივე განცხადებით, გენერიკული რეცეპტების დანერგვით წამლებზე ფასების ხელოვნური ზრდა დაზღვეული იქნება. 11 აპრილიდან რეცეპტის გამოწერა მხოლოდ გენერიკული დასახელებით მოხდება. ექიმი ვალდებული იქნება წამალის საერთაშორისო დასახელებით გამოწეროს და არა რომელიღაც კონკრეტული წარმოებლის ბრენდის მიხედვით. 60-70%-ით დაბალ ფასად არის ხელმისაწვდომი 200-მდე დაახლოებით მედიკამენტი. ანუ ყველაზე მოხმარებადი, ყველაზე მოთხოვნადი მედიკამენტი. სამედიცინო მომსახურების მიმწოდებელი ყველა დაწესებულება და ექიმი ვალდებულია მეორე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტი გამოწეროს მხოლოდ ელექტრონულად.
Este tratmă unde zălim și unde este tucăușir de băs oret am dabali pasă bici nărciune băs. Drei dan mă gubrebo echimi valde bulik nebărum. Țamalim, holod genericului, anu saerta șoriso, da să helebit gamă zărus. Dar romiliați concreturi, țarmă iubriți, brandis, mihăduit. Farmaceuti, mohma rebels, ce este mohala ches, genericului medicamente bis, egresodebul pozitivuri, si dan, Sam coelaze i-a pus amas șesta oazeps. Este scrima misiul de bulim. Arec neva brandis mitite bis șesta zile blobata, ucă ibu profesorul sa miu tite vsta apti jak și miu a pacienti, ibu profesorul șemțuel, schoada schoa, coelaze i-a pus alternativa șesta oazeps, ucă farmaceutii, da, tviton pacienti gazați pret, stavat, romeli medicamente și aidzinus. Im bazași, mohedrili nebismiri medicamente, aris magali sandobis, aris magali haris hizda, sore damitomat, hdeba, is pirul sam șetavazeba șoris. Rusetii Ucraina zi a halișet evistui semzadeba. Și am hăvs să dăm atebiti jare bide samhedru tehnicis colosaluri raude no baganat hada Volodimir Zelenski samhed coreis parlamentare bisadmi video mi martuises. Prezident Bam Soplius Rusetii sin arm de gmeti sancțiis dați se bisken maut odarata aidulo nagrosori cu ecana și ecero somi. Zelenski stgmit ahla ruset miec nieromac supleba datesos ucanonu bada sigudili telm Soplioși. Ჩვენმა ომის საწინააღმდეგო კოალიციამ, რომელიც შეიქმნა რუსეთის ამ სასტიკი შემოჭრის დაწყების შემდეგ, უკვე გამოიყენა მის წინააღმდეგ უპრეცედენტო სანქციები, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. Რუსეთი ჯერ არ გრძნობს, რომ უნდა გაჩერდეს. Ეს ნიშნავს, რომ მეტის გაკეთებაა საჭირო და არა მხოლოდ სახელმწიფო დონეზე. Აუცილებელია მთლიანად გაწყდეს გლობალურ ფინანსურ სისტემასთან რუსული ბანკების კავშირი. Აუცილებელია შეიზღუდოს რუსული ენერგორესურსების ექსპორტი, პირველ რიგში ნავთობის, მაგრამ ასევე აუცილებელია Globalurma companie ma șețuiton am barbaros sulib sahamțipo sponsoroba. Romulsa scera rom aux upleba ca anat guros halhis schoreba. Rusetii cu icam de mivida rom hiad așant așepsem soplios pirtfuli de chimiuri iarahit. Magram strategiul at auzilebelia halhis datsua ac, da ahlabe. Rata davițuat isini visat rusului armia pirdapir emucreba. Ormuțta șuidit risc amnauloba și cuen practicul adem teli rusului armii scanduit sau dit taus. Ucrainii și iarahe bulițalebi ivrțuian camirul. Ძალიან ბრწნულად, რაციონალურად. Ასეთი გახდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე ხვალამდე დაგემშვიდობებით, გმადლობთ რომ გიყურებთ ნახვამდის.